17 ივლისის სტიქიამ თელავის რაიონი ყველაზე მეტად დააზარალა, ზუსტი ციფრი ჯერ არ არსებობს. მსგავს სტიქიურ უბედურებას თელაველი უხუცესებიც კი ვერ ეხსენებენ. მეცხრეხის თელავის ბიურო ბოლო კვირაა საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ნახეთ ჩვენ რეპორტაჟი სტიქიით დაზარალებულ ადამიანებზე. Თელავში სტიქიიდან მერვე დღეს დაზარალებული ოჯახები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ირმა ლომიძე ერთ-ერთია მათ შორის, რომლებსაც სახლი დაუზიანდათ. დაზარალებულის ვარაუდით, მათ პრინციპულად არ ეხმარებიან იმის გამო, რომ მისი მეუღლე მეცხრე არხის თანამშრომელია. İmiz meğre katı şüli, arz nusul, arz ukit, xavdran dgomare oba, ayğı be mogle cili ya, kuevut bavşo bi tamaş obi, meşin ya ki nar mutk desa arda etsiz bavş. Nusakli ran dgomare oba, şi et salk et hema, me amas uka şirep, imas ro, cem me ugle muşa obs, met xri arxiz tanem şromeli ya. Da asi absolut urat, ugul ol, os çöni kaçı roeba. Zdirmat rümamda karma sopıl kurdgala urism schore bir azmadze bişkutnili orive sashore belisa. Sahli sahuravis karşı datova. Kanat burada venahi de bahçe evli kulture biz nargave. Adet kuda durari agar bosta bosta sunda mado, ray bar. Kimi bamda oraz mede, kim bamda mado da. Vet kimse ne kulde, ne tas kuda durari, ya kal kuarga mı gidiyor, kas. Sayda, ne tas kuda durari, sayda bamda kiri, bamda kimi kaza, ne mada kadur. Sayda nari. Თელავის მუნიციპალიტეტში დახმარებაზე უარი უთხრეს სტიქიის შედეგად დაზარალებულ კიდევ ორ ოჯახს. იყვნენ მოსულები ამ 2-3 დღის უკან, მაგრამ თქვენ ეს რომ სახურავი დაზიანებული არ არის და ეს ჩვენ არ გვეხება. არაფერ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს შურო. ძველი ბინა საბუხრებია, ბეჭი უარ დამდგა. ბუნებრივი გაზი ჩვენ არ აქვს არაფერი. აი ახლა მშივრები მყავ ბალღები. Vin kaktes am sanki ramu edit kes. Ori vedrat semeti verki kidiya o da verga mogiles ya sabukhebi. Rit vixide. Sosialura da utsveniar. Aek satroebis sakhi davdi. Მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა მოსახლეობის ბრალდებებზე ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას. თუმცა კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციასა და თელავის მუნიციპალიტეტში ხელმძღვანელმა პირებმა კომენტარზე უარის მიზნად მოუცვლელობა დაასახელეს.